გამარჯობა, საქმის კურსი იწყებს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძლობთ. ჩვენ დღემდე ვცდილობთ და გვინდა ვიპოვოთ ისეთი წყარო, რომელიც უფრო იაფი იქნება, ვიდრე ევროპული საწვავი, რომელიც შემოგვაქვს. განცხადება ვისოც ჯგუფის პრეზიდენტმა სოსო ფაკაძემ ბიზნეს ასოციაციის და ეროვნული ბანკის წარმომადგენლების შეხვედრაზე გააკეთა. ჟურნალისტების კითხვის პასუხა. ისე თქმით, თუ ერთი ორი კვირა საწოლზე საერთაშორისო ბაზარზე შემცირებული ფასი ნარჩუნდება, ამას ადეკვატური ასახვა აქვს. მათ ქცელში სოსო ფაკაძემ თავარ ნეგატიურ ფაქტორად რუსეთ-უკრაინის ომს მიიჩნევს და აცხადებს, რომ ხელისუფლების მოლოდინები ფასების შემცირებასთან დაკავშირებით ლეგიტიმური იყო, თუმცა მიმდინარე ომმა სიტუაცია რადიკალურად შეცვალა. ჩვენ მიყვებით ყოველთვის საერთაშორისო ფასს, ეხლა ბევრჯერგისაუბრია და ამ შემთხვევაში ჩვენ გავყვებით საერთაშორისო ფასს. გაიაფთება საწოლე, ეს აისახება ავტოგასამართ სადგურებზე. სამწუხაროდ იმასთან შედარებით, რაც იყო რუსეთ-უკრაინის ომამდე, მნიშვნელოვნად არის გაზრდილი პლაცები, მნიშვნელოვნად არის გაზრდილი ნავთობის ფასი და ამან ძალიან ნეგატიური ზეგავლენა უნდა მოახდინა. როგორც ჩვენზე, როგორც კომპანიებზე, ასევე მოსახლეობაზე. ფილობთ დღემდე და არ ვიცი, გვინდა რომ ვიპოვოთ ისეთი წყარო საწოლის, რომელიც უფრო იაფი იქნება, ვიდრე ის ევროპული საწოლი, რომელიც დღემდე შემოგვა. TBC-ის პროგნოზით ქვეყანაში წლიური ინფლაცია 10%-ზე დაბალი იქნება. ამის შესახებ TBC ბანკის გენერალურმა დირექტორმა ვახტანგ ბუცრიკიძემ განაცხადა. მან კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ ინფლაცია როგორც გამოწვევა არამხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოშია. ვახტანგ ბუცრიკიძე ამბობს, რომ იმ შემთხვევაში, თუ ინფლაცია შემცირდება, რეფინანსირების განაკვეთით შემცირდება, ეს კი ლარჯ საპროცენტო განაკვეთის დაწევას გამოიწვევს. შეახსენებთ, ივნისის მდგომარეობით წლიური ინფლაციის დონე ქვეყანაში 12.8%-ია. ჩვენი TBC-ის მოლოდინი არის, რომ წლის ბოლომდე 10%-იან ნიშნულს უნდა ჩამოცდეს. რა თქმა უნდა, ეს ქვეყნისთვის არის დიდი გამოწვევა. სწორედ ამით არის გამოწვეული ის, რომ რეფინანსირების განაკვეთი ბოლო პერიოდში, ბოლო ფაქტორში 12-18-ის განმავლობაში ზრდის ტენდენცია აქვს. ლოგიკურია ის, რომ როგორც კი ინფლაციის ტრენდი იქნება შემცირებისგან, ჩვენი მოლოდინი არის, რომ მოვალი 12-18-ის განმავლობაში რეფინანსირების განაკვეთი შემცირდება. რა თქმა უნდა, ეს ირიბად ზეგავლენას მოახდენს შესაბამისად საპროცენტო განაკვეთზე ლარებზე და შემცირდება. საქართველოს საერთაშორისო რეზერვები გაიზარდა. პირველ ივლისისთვის ქვეყანა 3.922 მილიონი დოლარის რეზერვები ჰქონდა. ბოლო ერთ თვეში რეზერვები 67 მილიონი დოლარით გაიზარდა. წლიურად ზრდა კი 3.8 მილიონია. რეზერვების 99% უცხოური ვალუტის რეზერვებია. 462 მილიონი სესხების სპეციალური უფლებები, ანუ ეგრეთ წოდებული SDR-ები. სხვა სარეზერვო აქტივები 10.6 მილიონს შეადგენს. სების მონაცემებით უცხოურ ფასიან ქაღალდებში 2.5 მილიარდი დოლარია დაბანდებული, 954 მილიონი ნაღდ უცხოურ ვალუტასა და დეპოზიტებს მოიცავს. საქართველოში ფუნქციონირებას პირველი მულტიპროფილური მოლეკულური ლაბორატორია იწყებს. აგროლაბის მომსახურებით ფერმერები და აგროსექტორში ჩართული ბიზნესები შეძლებენ სიზუსტისა და მაღალი ხარისხის გარანტიით მიიღონ სრული კვლევების უსაცუნებლობაზე, ვეტერინარიაზე, მცენარეთა დაცვაზე, ღვინოზე, გარემოს დაცვაზე, ნიადაგსა და წყალზე. სატელიტურ სისტემაზე დაფუძნებული სასოფლო სამეურნეო ხელსაწყოების დახმარებით კი ფერმერებს შეეძლებათ საკუთარ მეურნეობებში წარმოებული პროდუქტების ხარისხის გაუმჯობესება და ფერმერული საქმიანობის გაძლიერება. ეოს კროპ მონიტორინგის პლატფორმაზე საქართველოს ფერმერთა ასოციაციას ექნება პროფესიონალური გამოწერის პაკეტი, რომელსაც სოფლის მეურნეობით დაინტერესებულ პირებს შესთავაზებს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ფერმერებს თხილის ბაღების წამლობისკენ მოუწოდებს. სამინისტროში შიშობენ, რომ ხშირი წვიმები თხილის მოსავალს დააზიანებს, რის გამოც გეგმით გათვალისწინებული წამლობის ჩატარება აუცილებელია. თხილის მწარმოებლებს და მეფუტკრეებს დამატებით პრობლემას უქმნის აზიური ფაროსანა. სამინისტროში აღნიშნავენ, რომ ფაროსანასთან ბრძოლის საკოორდინაციო მართვის ცენტრი გეგმით გათვალისწინებულ ღონისძიებებს ატარებს. სხვა წამლობების კუთხით კი ფერმერთა ჩართულობა აუცილებელია. ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რათა თვითონმა ფერმერმა მაქსიმალურად გაითავისოს, რომ აუცილებელია იმ წამლობების ჩატარება, რომლის გარეშეც უბრალოდ ხარისხიანი და ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი რაოდენობის მოსავლის მიღება შეუძლებელი იქნება. მე მინდა მოუწოდო თვითონ ფერმერს, როგორც გურიის, ისე აჭარის რეგიონში, გააკეთონ მაქსიმალური დარჩენილ პერიოდში მშრალი ამინდები, გამოიყენონ, ჩაატარონ ის დარჩენილი 2-3 წამლობა. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 13:40-ზე გიბრუნდებით ეთერში. დროებით.